და მარიამ ღვთის მშობლის წილხვედრო. ჩემო საქართველო. ხელზე მარგალიტა დასხმული შენი შვილები. გეხვია მუდამ. თუმცა დაუნდობელმა ჟამთაცვლამ ძივი გაგიწყვიდა და მთელი დედამიწის ზურგზე იმოაბნია. შენი შვილები, მარგალიტები. იქნები იმიტომ, რომ ქართულ გენს დედამიწის ყველა კუთხეში დაედგა ფეხი და ეთქვა თავისი სიტყვა ქართული. შეკითხვა რიტორიკულია და გარდა იმისა, რომ მარგალიტების გაფანტვას მიზეზი მინდა მოუძებნო, საკუთარ თავზე დიდ მისიას ვიღებ. უკვე მეოთხე სეზონია დავდივარ ქვეყნიდან ქვეყანაში, ქალაქიდან ქალაქში და გაფანტულ მარგალიტებს ვაკოწიძებ. უწმინდესისა და უნეტარესის, ჩვენი პატრიარქის, ილია მეორეს კურთხევით შევუყევი იმ რთულ აღმართებს, გაფანტულ მარგალიტებამდე რომ მიმიყვანს და გასავლელი ჯერ კიდევ, ოჰ, და ბევრი მაქვს. აღმართ, დაღმართებს ბოლომდე ვერავინ გაითვლის, ისევე როგორც გაფანტულ მარგალიტებს, თუმცა მე მაინც ჩემსასა ვცდილობდა, უკვე მეოთხე სეზონია ბილიკებს დასასრული არ უჩანს. ვიპო ვიკი გამოსავალს მათი თავიდან ასაკინძათ, ამას დრო ვიჩვენებს. სად არ შემხვედრია დალოცვილი ქართველი, სად არ გამიგია დალოცვილი ქართული სიტყვა, საბერძნეთსა თუ ისრაელში, ესპანეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა თუ კიდევ რა ვიცი სად აღარ. ყური და მიგდია მათთვის, მათი სიხარულისა და ვარამის თანამონაწილე გამხდარ ვარ, მათი ცრემლების გემო მიგებია, მათ მიერ სამშობლოს ნოსტალგიას დავუზაფრი ვარ, მათი საქმიანობით მიამაყია, მათ სტუმართ მოყვარეობას განვუცვიფრები ვარ და მათი გამძლეობისა შემშურებია. ბევრ ქვეყანაში მე ვპოულობდი მარგალიტებს, ბევრი კი თვითონ პოულობდა, რომ თავისი გულის ნადები ჩემთვის გაეზიარებინა. მიხაროდა, რომ თითქმის ყველა ერთხმად პირობას მაძლევდა. ჩვენ დავბრუნდებითო. თუმცა ისეთ მარგალიტებსაც შევხვედრი ვარ, ცრემლი რომ აღრჩობდათ და დანანებით მეუბნებოდნენ. მე ის მარგალიტი ვარ, არასოდეს რომ აღარა იკინძებაო. ისინი უცხო ქვეყანას უშვილებია, დაუოჯახებია და ისე აუსხავს საკუთარ ყელზე. მეოთხე სეზონი, გადაცემა პირველი. გამარჯობათ. Jara sada shana haro Magram salamur stumo krespuri Anudama turi zalit gamasa Akhet kenvisa kus Cirpaso telemakurebnebo vimqopebit Ti Nikololadzes da na ise tinia, ra vitsi, ranairat sheizleba moeferva adamias iseti saqvareli da iseti შრომის მოყარე ქალბატონია, მე დავინტერესდი იმის შემდეგ, რაც მისი ვიდეოები სოციალურ ქსელში ძალიან დიდი პოპულარობით წავიდა და წავიდა წინ. მოგესალმებით, ჩემო ლამაზო. მოგესალმებით, გენაცვალე.
Moklet, minda rom tkvenze momiqvet upirveles qovlisa. Ne davibade sagaritos rayoni sofel Shiblianshi. Bia. Mama chemi omshi. Daikarga uprosorat kertshi me gadmotsemit vitsi, imtoro 1951 წელს დაბადებული 2 სექტემბერს და დედა ჩემი დარჩა ფეხმძიმედ, როცა მამა წავიდა ომში. მეორე მსოფლიო ომის მონაწილეა მამა ჩემი და როცა დავიბადე, დედია ჩემმა მისწერა, რომ შვილო, მე ხუთე შვილი შეგეძინა გოგოო. Da, გეხვეწები დედა არ მოიკლაო. ჩემი ტანსაცმელი ხო გაჭირდება, მაგრამ ჩემი ტანსაცმელი ბევრია დარჩენილიო და გადაუკეთე ტანსაცმელიო და არ მოიკლათო, გაზარდეთ გეხვეწებიო. Და გაიზარდე მეხუთე შვილი, ორი ბიჭი, ორი გოგო. ბოლოს ისე მოხდა შვილო, რომ დამეღუპნენ ყველანი ჩემ დედმამიშვილები და დავრჩი მე მარტო. გავთხოვდი დიდი ჩაილურის სოფელ დიდჩაილურში საგარეჯოს რაიონში. ლოლაძე აზორის მეუღლე ვარ. თინიკო. თინიკო. გამარჯობათ. მოგესალმებით. როგორ ბრძანდებით? მადლობ, კარგად ხომ კარგად ვარ. ერთმა კარგად გამყოფოთ. ბებურ ალამაზი ხარ. Am cățar ar moldevi me. Da zalit zmed magamama poli, sho tsol. Tsolebs chven uni totolebso da aragva mak gakheni kali. Kai, e, kai, ar mindota es katsi, ar. Rato ar gindodat. Ara, ar iqo chemi shesade. Tsratlit didi. Mere ra moxta siqvarulma asaki arits. Ar miqvarda. Ekhla khom giqvart. Ekhla ratkma unda. Setskhlis arshi ro ganataros, ro mitkhajets. Chadek. Artatma. Es katsi zalyan isari. Ai psikhki. Utsvat apsikhdeba. Utsvat ratsnardeba. Bolumde viçhovret ertat. Erti ugeli ciet orive. Chven magazia gkonda. Qars ori shvili. Georgi Loladze da Lia Loladze. Lia Loladze damechagra shvilo, kmari moukda. Ორივეს თითო შვილი ყავთ და ორივე შვილები ემიგრანტები არიან. გული მტკივა ძალიან, რომ მენატრება ჩემი შვილი შვილები. როგორ მოქცეულიყავ შვილებიც არ არიან ჩემთან, იმიტომ რომ ამა თავიანთი ოჯახი აქვთ და გადავწყვიტე, რომ მეყოლა ისეთი რამე, რომ გული გადამეყოლებინა და იყოლი ესაქონელი ცხოველები, რომ ამ გულს ვაყოლებ, ვეფერები ბებოგენაცვალოთ, რომ მივდევ, რომ წემსამ და აი ესე ვაყოლებ. ორივე ბიჭი მენატრება შვილო, ძალიან მენატრება. არ რეკავთ ხოლმე, ხომ გაქვთ კომუნიკაცია თქვენ შვილიშვილებთან? უკვე თვალიდან ვეღარავ ხედავ გიორგი და ვეღარ ამპასუხობენ უბრალოდ. დიახ, და თქვენ რომ თვალიდან ვერ ხედავთ, ამდენ საქონელი ყავთ და უამრავი, რა ვიცი, აი ეზოში ინდაურები, ჭუკები, ამ ყველაფერს როგორ უძღვებით? ენერგია მეძლება. ესენი მაძლებენ სტიმულს, შვილო, შრომა. მანე იწრალებენ ისეთნაირად, რომ რო არ ვიშრომო, მე უცბად მოვკვდები. უცბად მოვკვდები და
აი ამ მოვლაში გადამდალდი, გადადის, ამათთან გადადის. Ro kargat harian, mec kargat havar. Cudat ro gaxtebian, mec cudat havar. Da, ese. Da, am shvilebis, shvili shvilebis gamo. Aem den sakur, a ese vitanjebi, ro mobzalian. Venakhebshi, venakhebi gvak didi shvilo. Diakh. Da, am qualapers tkvende, tkveni meugleuli tam venakhebs. Ulidit, ekhla uke erti ori tselia. Ori samtelia vegar da mușit vaketebs. Dih. 6 hektari slaperavi gvak. Ra slaparakopt. Da qavt mușebi rom damkhmare kheli romeli. Damkhmare kheli da es bikma datova shvilo khalaki datova shu. Da amoida imis gulistvin ro e patrona venakhebistvin. Dih. Da ekhla akari. Შეიძინა ტრაქტორები შვილო ისინი მანქანა ისინი რომ აი ნახე ის მართულიც კი იყიდა ყველაფერი რომ ხელმეორედ ახარშენებიათ და ვერ აიტოვებს შეუყვარდა შეუყვარდა რადგან შრომა ჭადო ამ ვენახებში ვეღარანებებს თავ შვილო და უძღვება წეს დავისეთყვით ძალიან წელს ყველა კახეთის თითქმის ყველა რაიონი დაიზეთ. ძალიან დავისეთყვენით შვილო, ქას ვეძახი და იქ საკავებელი ხა. ცარიელი ღერო იყო. მეორედ ამოიტანა კვირტიდან და პატარა კუფხლები მოიბა. ძალიან ბევრი შრომა უნდა. შეწამლას. ერთ ერთხელ რომ შეიწამლოს 500 ლარამდე, 600 ლარამდე ჯდება. Da, este tișromateva dia. Da, am colat pe zmaic uzgrebit. Tkoi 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 Da, cu ea tu ești drohas. Hatia. Hatia. Tu ești cel mai bun cuvânt de aerti gogona. Ce ni mego bari romul să scrie hatia, da, aris pe zimet da ver samovida. Îmi tot rog să te așeuz lot igrz no tavi de cărgi ține bude clacro. Oi, mi tot rom hatia zgavat snobdit hatia. Cali. Პირველია ოჯახში შვილო რო აწარმოს ოჯახი ქალმა და არა მე არასა და დავბედით 99 წლის აქმარი მყავდა 82 წლისა მე ვარ აქამდე შევძელით მოიყვანეთ ჩვენი ოჯახი ბოლოს ძალიან იმოქმედა ჩემზე ძვირფასი სიძე მომიკვდა შვილო. ძალიან ცუდია. ძალიან კარგი ბიჭი, ძალიან. მოდი ცოტაც გავახალისოთ დღევანდელს აღარ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან შეუყარდებით მაყურებელს ამ გადაცემის შემდეგ. მე უკვე ძალიან მიყვარხართ, აი ჩამოვედი თქვენთან და ვიწერთ ახლა გადაცემას. მე ვიცი რომ ძალიან გიყვართ მომღერალი მარიამ ელიაშვილი. კი, ძალიან. Მე და ჩემი მეუღლე ეს თუ მაგათად მე საქმობ დაკავებული ვარ საქმე მე ძახის ტელევიზორში მარიამ ელიაშვილია ჩქარა გამა ჩქარა მოდი და თქვენც მორბი ხართ და მე მიერდი ვარ რომ მოვასწრო რომ უსმინო მინდა რომ მითხრათ რა არის თქვენი ოცნება ჩემი ოცნება ის არის რომ შვილები კარგად ამყვანდნენ. ეგ რა თქმა უნდა. ეგ ისედაც ვიცით რომ ასე იქნება ეს ოცნება თქვენი. აი რა არის ისეთი რაც გინდათ გულით? აი რა მინდა რომ ჩემი შვილი შვილები იყვნენ ჩემთან. სანამ მოვკვდები შვილო. იმით სიყვარულით დავკმაყოფილდე. შეისოს ჩემი გული იმად მე ვეფერო ჩევეხუტო ჩემთან იყვნენ მაგრამ ცხოვრებამ ნახე გიორგი რა გააკეთა შვილო რომ შვილი შვილები დემენატნენ ბევრი უნდათ
ცხოვრება გართულდა გი. ძალიან, ძალიან, კი, რა თქმა უნდა. ვერც გავამტყუნებთ ისინი ახალგაზრდები არიან, მათ უნდა მოიწონ ცხოვრება. ეხლა ჩვენ შვილო შეჩეულები ვართ. მე ხო გითხარ რო ომიანობის პერიოდში დავიბადე და სიღარიბეში უქონლობაში გავიზარდე. შევაგუე. ამ ყველაფერს შევაგუე. ეხლა მე მაგალითად დიდი ქონება და დიდი ბევრი ცხოვრება არ გამიკვირდება. იმიტომ რომ ვარ დაბალი ფენიდან წამოზრდილი სიღარიბიდან და ეხლა არ გამიკვირდება. მუშაობდით მე და ჩემი მეუღლე, მაღაზია ჰქონდა. 25 წელი მაღაზიაში მუშაობდით, შვილო. 25 წელი და ჩემ სოფელს ვემსახურეთ მე ის ბინა და ის ოთახი, სადაც ვიყავით და სადაც მაღაზია ჰქონდა, დაინგრა. მე არ დავწუოვეთ, ჩემ სახლში გადმოვიდან მაღაზია. რო ხალხის პატივი დებოდოდა დეგმე კმაყოფილებინა ხალხი. ეხა მე მინდა რომ რაღაც კითხვა დაგისვათ ისეთი, მე დარწმუნებული ვარ, ამას ძალიან დიდი იუმორით გასცემთ პასუხს. რაღაცას მაი, რაღაც უფრო ძალიან მაინტერესებს, რატომ იძახიან ხოლმე, როდესაც ღმერთმა დაგვიფაროს ყველა და რომ გარდაიცვლება ვინმე და ევნებენ ჩაილურის წყალი დალიაო. აი ეს რაც ნიშნავს, საიდან მოდის ეს მითი? იქნებ თქვენ იცით ამასთან დაკავშირებით? ჩემ მეუღლეს ეცოდინა, არ იცი შენ ჩაილურის წყალი დალიაო რასთან არის დაკავშირებული? წყალი მოდიოდა, რომ გავდებებოდა ტყეში. აი ხიდი არის ჩაილურის, თქვენ მოგძამდით. დიახ. იმათ ერთი მომენტი იყო, რომ ზედ გადაუვარა, იმ ხელა წყალი იყო. მთელი ქვა, ხე, თუ მაიტანა. მე თქვენ რომ ო საბჭო ერთი ქონდა აქა, მარტო გაღმართა და აქ ერთი საბჭოები და უთხრე რომ აი დღესემ წაჩვი ვეღარ გამოვდივართ რამე და მოდი გავეხარნე. აქედა რომ მიდიოდა ემ პატარა წყალი იყო, აქ იპურნალე მე რამე თურმე რა ხოლა მე გადმოცვებით ვიცი და დაიხჩო აქა. აი ახალგაზრდა ბიჭი ნინადენი ვერ შეამჩნია რომ უცბად მოვიდა. მაგის მემრე მამაჩემით მამაი ჩავდი, მამაჩემმა ერთ-ერთი დატოვა ამბავი რომ დაიხჩო. აი იმ იპოლიტე ხვიჩიაში ატარდო ჩარწყვეტი დალიაო. ხო, ჩაილურის წყალი იქაც არის. აი გადმოწევი ძვირფასო ტელემაყურებლებო, აი ასეთი ჩვენი საყვარელი მოხუცები, რომლებიც წვალობენ, რომლებიც შრომობენ, რომლებსაც ნასწავლი აქვთ რა არის ნამდვილი შრომა, რა არის ნამდვილი ცხოვრება სირთულეებით და ასე შემდეგ. იმიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ მოსლა თინა ბებოსთან და მის ოჯახთან, რომ როგორც გაიგეთ, მას ყავს ემიგრანტი შვილი შვილები. გვაქვს ისტორია, რომ ეს შვილიშვილები გაქურდეს, დაარჩნენ ყველაფრის გარეშე. ბებოსაც გასტეხვია ტელეფონი და ვეღარ უკავშირდება თავის შვილიშვილებს და ვეღარ ნახულობს. კი ამბობს, რომ თვალთდამაკლდაო, მაგრამ მაინც ხომ ხედავდა, მაინც ხომ უყურებდა და ჩვენი გადაცემიდან მე მინდა, რომ ესეთი საჩუქარი გაუკეთოთ. რა თქმა უნდა, ეს ჩვენ გვინდა და თქვენთან ერთად თუ ამას გავაკეთებთ, ეს იქნება ყველაზე მაგარი მერწმუნეთ, იმიტომ რომ ესეთი სიცოცხლით სავსე ბებო აუცილებლად უნდა გავახაროთ. ჩვენ მხოლოდ ბებოთი არ შემოვიფარკლებით დღეს, ის
ისევ მინდა კიდევ მინდა გაგაცნოთ ადამიანი, რომელიც არის სიცოცხლით სავსე და ქართულ კულტურას ძალიან დიდი სიყვარულით ემსახურება. ეს არის ლია, ლია დიახტინაბებოს შვილი, რომელსაც უყვარს ქართული ხელოვნება და ლია, რომელიც უყვართ ძალიან ბევრ ქართულ ხელოვან ადამიანებს. Diah, sruliat uangarot. Mast bilishi aqs sakhli tavisi meuglisgan. Darchenili romel sakhshits ikribebian kholme adamianebi, visats ar aqs imis sashualeba rom tsavides sadme restoranshi da gadaikhados dabadebis dghe ezakhis da eunebat. Motit, didi sakhli maqs da chemtan gadaikhadeto da aese umaspinzlebs kholme da amkhelas iketes aketebs. Me aem aracheulebriv sopelshi did chailurshi vimqopebi am saqarel adamian ნებთან ჩემს გარშემო არის სიცოცხლით სავსე ეზო, ინდაურები, ქათმები, ჭუკები, აგერ ხატიაც იყო ახლა ამ წუთას და გახვა. ძალიან საყვარელია ხატიაზე, ხატიაზე მეცინება ამ სახელზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ხატია და ჩემო ხატიებო, ხომ ხედავთ, თურმე არსებობს ძროხაც ხატია, რომელსაც შეუძლია არჩინოს ოჯახი. აი ესეთი, მე მინდა რომ დღევანდელი საღამო სევდა ნარევი ხომ არის, მაგრამ მინდა რომ აუცილებლად იყოს ღიმილიანი და ბედნიერი, იმიტომ რომ სიცოცხლით სავსეა თვითონ თავად ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი გმირი. Diah, diah, diah. Moklet, modi gavitsnot. Liakots. Nu, როგორც გითხარით, ეხლა ლიაკო უნდა გაგაცნოთ თქო და აი ესაც ჩვენი ლია. ლია. რა ბედნიერი ხარ, როგორი სიცოცხლით სავსე ყავს დედა და როგორი კარგი ისტორიების მქონე мама. რა ვიცი? Მე ხო ვაკვირდები შენს სოციალურ ქსელს, ძალიან აქტიური ხარ, ძალიან ბევრს აკეთებ, ძალიან ბევრს სიკეთეს აკეთებ, მოდი ასე ვთქვათ და მოდი ჯერ შენ სიკეთეებზე გვითხარი, საიდან მოდის ეს და რატომ არ ვიცი, ადამიანებმა მე მგონი უნდა გადაწყვიტონ რომ სიკეთე აკეთონ და ეს შენ გადაწყვიტე თუ საიდან მოყვა, არ ვიცი. აბა ახლა მოუყევი ჩვენს მაყურებელს. მიესალმები შენს მაყურებელს. წარმატებებს ვისურვებ, მეც ვაკვირდები და შენ რო ჩემ სიკეთეებზე საუბრობ ცოტა. ვერიდებ, აი იცი მე რო რაღაცები მოყვე, მაგრამ ფულწფელი ვიქნები. აი ამ სოფელში დავიბადე და გავიზარდე, სულ დეფიციტი იყო ყოველთვის წყლის, გიორგი, აი ჩანს კიდევაც იქ. დეჩემ რომ აგზავნიდა ხოლმე რიგები იყო დიდი ვედროებით და საღამომდე ვერ მოვდიოდი, იმიტომ რომ აი ამ ორგობეში მოგცები ცხოვრობდნენ და ყველას ვეხმარებოდი, გავსებდნენ, მეწაკიჟებდა ბურა გეხვეწები. შინაგანად ჰქონდა, არ ვიცი რა. მე დავჯდებოდი იმათან ერთად. გამომიტანენ ჩირი, ახლა მაშინ კამფეტი და მიატნი კამფეტები იყო საწოცენი. დავჯდებოდი და რა ვიცი, ზოგჯერ მომეხმარე შვილო ან გამოგავი ან მარტო ხელები იყვნენ, ყველა თბილისში იყვნენ დასულები და როდის მე სახლში მოვიდოდი. ბებია მყავდა ძალიან კეთილი. და ვიცი გენეტიკურად თუ რა, მე სიკეთის კეთება მაბედნიერებს ჩემი ცხოვრების ეგ მამოძრავებს რა, იმდენი რაღაც გამოვიარე, ძალიან ბევრი ტკივილი მაქვს, ძალიან ბევრი იმედგაცრუებაც მაქვს, მაგრამ სერიოზულად ყავდავ რომ სიკეთეები ვაკეთო. ძალიან ბევრს უთქვია რომ გიჟი კეთილი ხარო. ვისაც ხათაშორის და კაი შედარება, გიჟი კეთილი. არ ფიქრობ რომ შენ ისე სიკეთეებს აკეთებ რომ შენ ზარალდებიო. გიჟი ხო არ ფიქრობს და ამიტომ ესეთი შედარება. საკუთარ ძმიშვილმა გითხრა საფრანგეთში რომ არის. მეუბნებიან მამიდო შენზე რო არ ამ ქვეყნიური ქალი არიე ეგო. იმიტომ რომ საფრანგეთში რო ჩავდივარ ხოლმე იმდენი საჩუქრები ჩავდივარ, ჩურჩხელი და დაწნული ხინკლები და რაღაცე. მაგრამ ესეთი თემა არის. უამრავ ადამიანს ვეხმარები, რითაც შემიძლია, მხოლოდ ფულადი დახმარება არ არის გიორგი, სიკეთე შენ კარგად იცი. რა თქმა უნდა. მატერიალურ და ფულადით არ განისაზღვრება სიკეთეა, მუსმენა, სულიერი თანადგომა, თანაგრძნობა. ადამიანს რო უჭირს და უნდა რომ დაჭდეს და გული ასე მოისუფთავოს და შენ რო მოუსმინო, დარიგება მისე, რჩევა. ძალიან დიდი სიკეთე არის. მე როცა სხვას ვეხმარები, ვარ ბედნიერი. როცა მადლიერია ის ადამიანი, ვარ უბედნიერესი, პიკია. თავის თავად.
მაგრამ როცა მე მეხმარებიან, ვარ ძალიან უხერხულად. ეს ესე ვარ ყველა, ყველა ასე ვარ. Მე უამრავი ადამიანი დამხმარებია, მე იყო კოვიდის პერიოდში, აგერ წეღანი ისტორიებიც ხო მოუყევით კოვიდთან დაკავშირებით. კოვიდის პერიოდში მაგალითად მე ემიგრაციამ გადამარჩინა, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ყველა ვისხედით სახში, ისინიც კი ისხდნენ სახში, მაგრამ იმხელა სიკეთეები აქვს, ნაკეთები ამ ადამიანებს. მიხვდით, ამიტომაც გადავწყვიტეთ ეს გადაცემა. ამიტომაც და აი რაღაც ვიღაცამ უნდა მიიტანოს ვინმე ხურამდე. ემიგრანტებს მე შევარქვი ჩვენი დროის გმირები. მე ვიცი როგორია მონატრება, მოწყდე საკუთარ ოჯახს, საკუთარ ოჯახის წევრებს. მიწაწყალ, სადაც დაიბადე და გაიზარდე. და იმიტომ რომ გადაარჩინო შენი ოჯახი, იმიტომ რომ წარმატებისკენ შვილიშვილებს, შვილებს გზა გაუკაფოს, ტოვებენ ყველაფერს. გულს აქ, სული იქ არის და აწიოკებულები არიან. აი, არ ვიცი რა, გეფერებით, გეხუტებით. მინდა რომ ჯამრთელები იყოთ. მინდა რომ შვიდობით დაუბრუნდეთ თქვენ ოჯახის წევრებს, თქვენ საყვარელ ადამიანებს. უფალმა გამძლეობა მოგცეთ. მისი მფარველობა არ მოკლებოდეთ და გაგაძლიეროთ, რომ ეს მონატრება გადაიტანოთ. ისე მენატრება, გიორგი, მე ჩემი შვილი, ისე მენატრება, რომ აი სიტყვებით ვერ გადმოგცემ და წარმომიდგენია წლობით რო არიან იქ წასულები. და ძალიან ბევრი შემთხვევები არის, რომ ახლობლები, ოჯახის წევრები გარდაეცვლებათ და ვერ ჩამოდიან. ეს არის კატასტროფა. ეს არის კატასტროფა. რამხელა გულის ტკივილს ატარებენ, რამხელა მონატრებას ატარებენ და არ ვიცი, ესენი არიან უძლიერესი ადამიანები და ყველა საშეუძლია. ყველა საშეუძლია და პლუს კიდევ, რომ აი მე რატო წამოვიწყე ეს საუბარი, ძალიან ბევრს ვთქვია, რომ ემიგრანტებიდან აქ გამაგრება. დახმარება, აი უანგაროდ შეუძლიათ. მე გეტყვი, საერთოდ არ ვიცნობდი იტალიაშია ემიგრანტი. ასე ფეისბუქიდან გავიცანა, ჩემი უღლერო ძალიან ცუდად იყო, ძალიან მიჭირდა, მე ყველაფერი გავყიდე. 18 კილოგრამი საჩუქარი გამომიგზავნა, ყავები დაწყებილი ყველაფრით და ისე დროს ჩამოვიდა, მე უღლე გარდაცვლილი იყო და იმაინცოდა, რომ უკვე გარდაცვლილი იყო და მისთვის სუნამოც კი იყო ჩადებული, გარდაცვლილი მეუღლესთვის. არიან, აი არ ვიცი, ჩვენი რა სიკეთეები, სად ვილაპარაკო, ისეთი გულკეთილები არიან. სიკეთით მოფენილი ხალხი, აა ჩვენი ქართველი ერი, დიახ, დიახ, მე ამაში გეთანხმები ჩემო ძვირფასო და სამაგიეროს არ ითხოვენ, გიორგი, თავისი ბედნიერებისთვის აკეთებენ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მე პირადად ვიცნობ რამოდენიმე ადამიანს, რომელი ადამიანიც ერთი სული აქვს, აბა ჰარიქა და რამე გააკეთოს. მე მინდა ესეთი რაღაც გითხრა. მე ხა კოვიდის პერიოდში რომ ჩემს მამა პაპეულ სახლში გადმოვედი და ძალიან მომეწონა, კომფორტულად, სუფთა ჰაერიც ასე შემდეგ, ხო? თბილისთან რა თქმა უნდა ახლოს ვარ და მე იქიდან დავდივარ ხოლმე თბილისშიც და არა მხოლოდ, ხო, სადაც დავდივარ. გავიგე ჩემმა ჩიტმა ამბავი მომიტანა, რომ შენს აპირებ, რომ შენ წამოხვიდე დიდ ჩაილურში. აი ეს სახლი მერე აჩვენე კადრში, არის პაპისეულა სახლი. პაპა ჩემი იყო კოლმეურნეობის თავმჯდომარე. და მე ბებიასთან და ბაბოს ბაბო იციან ახა პაპასთან გავიზარდე. სკოლიდან რომ მოვიდოდი, ეს ეგრევე ჩანთით ბებიასთან და ისე მიყვარს მე სახლი, რომ ოცნებად მქონდა და მთელი ცხოვრება ვიძახდი, რომ სადმე ტყის განაპირას მიდოდა. რატო იცი? მოწყვეტილი ყოფილიყავი ყველაფერს და მქონოდა ჩემი ეზო, ყოლოდა ძროხა, ძაღლი, ცხენი მიყვარს ძალიან. და პრუჟინიანი საწოლი მაქვს. აი ახლა ვიმართ პრუჟინიან საწოლზე. ხარდაკი მაქვს ბაბოსეულა, ძველი ნივთები მაქვს და აი ლიას ქოხი ასე იქნებოდა და პიტრის ან ბარამბოს ჩაისე დავპატიჟებდი ჩემ მეგობრებს. რამდენიმე დღის უკარო ჩამოვედი, ვიფიქრე. არ ვიცი დღესთან ახლოს როგორ, მაგრამ პაპა ჩემი სახს გამოვას უფთავებდა. სანამ ჩემი მშობლები ცოცხლები იქნებიან და მერეც ალბათ დაუბრუნდები სოფელში. დაუბრუნდით სოფლებში ჩემო ძვირფასო მეგობრებო, დამიჯერეთ. იმიტომ რომ
Mi ar geobnebit rom dabrundit soplebshi da ginda tu ara qvela mauchileblat zrohebi igoliet da qvela mauchileblat tskhrebs zdiet. Soplebshi shegizliat itskhovrot iseve rogorc tskhovrot khalakshi da upro janmtelat da upro jansagat. Merzbunet rom martla merzbunet rom sakartvelos iseti mdidari soplebi aks rom zdzinavt ekha chven soplebs imitoro chven davadzinet da tu chotas shemovuzakhebt da tu chotas avakhmianebt da avakhmaurebt ჩვენ სახლებს და გადავაბრუნებთ იმ ჩვენს მამაპაპას სეულ მიწებს, რომლებსაც სამწუხაროდ ძალიან ბევრი ყიდიან და მიდიან, მერწმუნეთ რომ საქართველოს ძლიერი ქვეყანა არსად არ იქნება. ჩვენ ვიმყოფებით დიდ ჩაილურში ლიკოსთან სახლში, მის დედმამასთან უფრო სწორად სახლში და Sredvart Pružinian Kraut, o zelogor scahele bilitcuian. Tihtuna, eu v-am spus. Am de ce v-am dat Nilhar? Am rauce. Da. Ai mai van zev, zivar trumeli, ai van iz gadahureb, same zoblos, gadahureb, lamaz, bunebas, da, mindaro, akedan moge perot, hoelas de githrat. Titoul cu întâgaz, madluba im sicete, vistuis rasat schorebași, a ketep, rasat schorebași, a ketep, ez gahlaut, gadat se magapantuli margalitebi, Gheorghi Shalvashvilitan, ertat, didi chailuridan. Modi, Greta! Modi! Zah, zgracuia! Greta! Modi, zi, totul! Ezegi! Babu, e hrai, mami, sunt mie chartulia! Ho! Aia e sacul, e drohada, e zdarli, ristui sam ca. Meru toale bidan, vei rau credam, babu, ce relirua, dar la mazu e bine. Credam! A, imito specialura, te specialura! A, mearski davu cu iruebi, are hați armoni, zrohați, da, zrohați, da, zahaliți, erti, da, igive perebiarian. Ai ehla, mimhav, zrohața, momdev, zahaliți. Ho! Ca ce da, ertma, ucho, mancana, babu! Ra la mas perepsi cau, babo daș, la masat vidihar. Zrohat la masi, zahlit la masi, babo tu la masi. Babo rat kma uda, upiruele scoli sa la masi, babo, abara. Buratarim katatve, katatve. Ez balahe vițele, bașe musuli, au gada. Ema sunt arbili, pumpula balahe. Zir pasat eleba coreble rogori, si s-a schlit sa se bebu a ceni tinia. Usa coarle si bebi a coavs ceni tinia, si s-a schlit sa se, da, coalaze, tavaric i de visaris rom, mas avs, zroha, romasat cu ea hatia, da, hatuli hatia. Da, me gulim cu de baron a gaki do te. Mami tadi caus tinia, dresaris mizil hinia. Aha. Ci brut imitat realebs, stați halobeni tinia. Ce-am babu? Ce-am țări, Liga? Mă mi-a rog, Zalian, dit că ai să-ți scule ghisul, rot? Babu. Da, dit că ai să-ți scule, dar mereu mă cu debi modi, ghehuete. Ce regretit, ai zis, cu ar mă cu debi, ger. Mi-a rog, dit că sunt da, i-o scule. O, da. Babu, ghehuete. E ca ise draga să-ți mai unie, mi-a rog, uher, hulia, rog, dit că tu ho, moval. E se ghira. Mindarom ghisurot, jamteloba, bednireba, da si harulit, da mecemi, saparele, emigrante, bis, imedimax, imkola pertandak, avșirebitrom, me mindarom, zalian, eseti, ceni galece mi sahelit, gagi, eto da ceni emigrante, bis sahelit, etili adamene, bis sahelit, gwindarom, ceni, tkven, auzileblat, mogartvat, amahlumomavalši, mobiluri, teleponi, romlita, tkven, švili, švileps, da i nahavt hol. Natsualos, babu. Evo emigrante, evo saklarle, evo. Kargat ikavi, ce mi zali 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 zali. Fidme, ce ne zbiti da tola.
გენაგზალოთ ბაბო, კარგად იყავით, თქვენ თავს გაუწყიდით შვილო, გეხვეწები, ჯანმრთელობას გისურვებ, დიდხანს სიცოცხლეს და საქართველო არ დაიბიჭყოთ, გეხვეწებით შვილო, დაბრუნდით საქართველოში. იმიტომ რომ ჩვენი მიწაზღვარი პარი, გიორგი, სადაც დაიბადე, სადაც გაიზარდა, ატაფელი ჩამოიდო. იმიტომ რომ იქ გინდა, იქ აიდგიფე. კი ბატონო, კი ბატონო. გენაცვალე და იმათაც ვეხვეწები, ყველა მოვიდეს თავის კუთხეზე. თავის კუთხეში, თავის, სადაც შეიძლება გინარაკ, მაგრამ ნახატად გამოდის კაცო. აქაც იშურომე. მე ვგიშდები აფხაზე. შვილო, აქაც იშურომე. აქაც იქ დაკმაყოფილი, ცოტა მოთოხნე, ცოტა მოხოხნე. იგი დე ხატია. ხო. აბალახე. აბალახე და გადი და გამოდი და განეიფრალე ის ნერვები. აბა რა მართალია. ის უქონობა, ბაბო. აი დიახ, დღევანდელ გადაცემას მოდი ესე დავარქვით. კი არის გადაცემა გაფანტული მარგალიტები, მაგრამ იცით რა მინდა? მინდა გითხრათ ესეთი რაღაც, რომ ჩვენ ვართ ღიაცის ქვეშ, დიდ ჩაილურში, ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო და აქვე გეტყვით, რომ ეს ქალბატონი, მისი ცხოვრება და ასეთი ადამიანები, რომლებიც ჩვენ საქართველოს შემორჩენილები არიან, ესენი არიან საქართველოს ცის ქვეშ, ცოცხალი მუზეუმები და ამ ადამიანებს ჭირდებათ მოფრთხილება.